რა შევიდა? კაბაბს ჭამ. წვნიანია. გისმენთ. ქაბაბების ტური გვაქვს დღეს. წყლის გემარკტინდა იქნება. მარნეულში ხარ ან არ დაგავიწყდეს. ამიწვა ახლა პროფესორო. უნდა ჩავუშვა ეხლა ლაშქი. ჩემთვის ყველაზე დიდი გამოწვევა აქ. აი ამის ჭამა იქნება. მოვჩით? რო არ მოვჩეთ? დღეს გვაქვს კერძის ეპიზოდი, რომელიც შუა აღმოსავლეთიდან ამიერკავკასიაშიც ძალიან პოპულარული და ცნობილია. ეს გახლავთ ქაბაბი და ჩვენთან დიდი ზეგავლენა აქვს აზერბაიჯანულ და სომხურ გასტრონომიასაც ქაბაბზე. სხვადასხვანაირი ქაბაბები არსებობს. დავიწყებთ თბილისიდან, ჩემი დათო ლაბაძის ძმის ქაბაბით. შემდეგ მარშრუტი გაგრძელდება მარნეულში და დავასრულებთ ბოლნისში. ქვემო ქართლში კიდე უფრო იგრძნობა ეს და თან ცხრის ქაბაბსაც გავსინჯავთ. ტოპად ქაბაბს აქ არ გავსინჯავთ, იმიტომ რომ ქაბაბი საკმაოდ ძნელად მისართმევი კერძია. რამოდენიმე კარგ ქაბაბს გადავიღებთ, მათ შორის იმ ცნობილ მარნეულის ქაბაბს. და თან ახლა თბილისში არ არის ცხვარი, ხო, ეგეთი პოპულარული და იქ ცხრისას გავსინჯავთ და ვნახოთ. ესპრესო ლაშა ძვირფასო? კი ბატონო, საყვარელო? ესპრესო. მეც ესპრესოს დავлев დღეს. ნელ-ნელა დღეს ჩემი ესპრესოს ფავორიტი. ვარ. ყავა გამოიკვეთა. ტრუჩილოში. ესპრესო? შედარებით გრილის ხმევა ესპრესო. და რაღაცა იუცებ-ჰობ და გადაკარი კარგი დასალევია ხოლმე. მეც ნელ-ნელა მე მგონი გადმოვეწყო ბულაში. ისე ზოგადადაც სახლში არ გულისხმობ, მაგრამ სახლში მოკას ყავა მიყვარს, მაგრამ იტალიაში ესპრესოს გარდა არაფერს ვშოვდით. ეს სენტ-მიშელის კბილეული ძალიან კაია. კრეპია. კრეპია მე შოკოლადი. კაია. აი ზახან. მე ხდამ წერენ კომენტარებში სულ შენ ჭემლაშასო და ერთხელ მაგალითად შეგჭამს. ვა, კაია, ეშენი ავიღოთ. აუ ძალიან კაია. სონგემერე. დიდი ხანია რეჰანის მაყურებელი ითხოვს ლაბაძის ძმის ქაბაბს რეჰანზე. აბატონო, ქაბაბიც იქნება, ლაბაძეც არის, ლაბაძის ძმაც არის. გამარჯობა ნიკო. გამარჯობა დათო. გაიხარე. ეხლა როგორ ვარ, იცი? რაღაცა პერიოდი ბავშვობაში ხო ერთად ხარ. მე რაღაცა ცალსაკის ხო. ეხლა ისევ ერთად. სადაც ვარ, ყველგან ჩემი ძმაც არის. კი, ვნახე მე. უთხარი გაიპასე დღეს ძალიან ლამაზი სიმპათიური გოგო და მოვა, თქო და როგორ არის ამათ, რომ ადამიანი ბაზარში დადის 5 საათზე ყოველ დილით თუ და გაუპარსავი როცა არის, უფრო იაფად აძლევენ ხოლმე. ყველანაირი მიზეზი შეგიძლია მოიგო. ეცოდება. გაპარსულ ადამიანს უფრო ძვირად აძლევენ. კაი, შევუკვეთ ერთ ქაბაბი. ერთი სახეობის ქაბაბი გაქვთ, ხო? მე კი ვარ ნამყოფი, ერთი სახეობის შერეული, ხო? კიდე გავაკეთეთ სხვაგან ერთი ადგილი გვაქვს ჩაკრებული, იქ უკვე მარტო ცხვარი გვექნება. ოღონდ ცხვრის მოყვარებელი უფრო ცოტა. არ არის ცოტა, დათო. ყველა ცხვარი. ცოტა. ყველას არ უყვარს ნიკო რა, მიწახ. ქვეყანაში სადაც ხბოს ჩაკაფულს აკეთებენ, ეს ნიშნავს, რომ არიან ხალხი, ვისაც არ უყვარს ცხვარი. სხვათა შორის დათო, შენ რო იყავი ვახოსთან სტუმრად კუქინგზე ახლა ჩვენ მან თქვა, მაგრამ რა მაგარი ის გააკეთა. ჩანა. ბიჭო. არ მეგონა. როგორ ჩადნა ბოსტნეული ნახე? ხო გასინჯეთ თქვენ? კი, ძალიან კაი იყო. ძალიან მაგარი. მან თავიდან თურსაში ვიყავით და იქ კაცი ხსნის ის ყასაბი, რატო აქვს სუნი? რატო აქვს სუნი? რატო ხო? და როგორ არ უნდა ქონდეს სუნი და
იმდენმა ადამიანმა დაასეივა რა TikTok-ზე ეგ ვიდეო, რომ მე მგონი ეგრე ცოტასაც არ უყვარს ბატკანი რა და ხალხს აინტერესებდა რატო აი ეგ ვინდა ასეივა, იცი, ვისაც არ უყვარს. საქონელი ყავს და და შეიყვაროს. ვისაც არ უყვარს, რომ ის სუნი არ ქონდეს. მე იმ სუნისთვის ვჭამ. ვიღაცა მითხრა, რომ აი ცხვარიო თუ გიყვარსო, თერჯოლაში არის ერთი სოფელი, სადაც არის ტელეფა. სუნი არა. ითვლება, რომ სხვა სუნი არა. მან სხვა რაღაცაზე ვიყავ. ის ცხვრის არომატი კარგია, მაგრამ ცუდი სუნი მყრალი. არა, ცხვარი ვჭამოდა, ცხვრის სუნი არ ქონდეს და გემო რა ვიცი. დაგვიკლა ცხვარი, გომბორის მთაცივს უძახი. ხო. და გააკეთა ჩახალული. რა გაკეთა? ჩახალული. ჩახალული რა არის? იცი ამ ცხვარს დააჭრიან და ჩაყრიან, მორჩა. არაფერი მეტი არ უნდა და დნება ხო. რამდენი წელი იყო ლაპარაკი გეხვეწები მითხარი სანამ შარშან ლაბაძის ძმის ქაბაბი გაიხსნა. აი ხა გეტყვი. იმდენი ხანი იყო, რომ პირველად სადაც გვინდოდა საქაბაბის გაკეთება, ეს არის ახალგზაზე. ახალი გზა იყო, ახალი გახსნილი. პლატოებიდან რომ იქით გადადის. უკვე აღარც მახსოვს. ერთი ადგილი მოგვეწონა, იმ ადგილზე ვითხოვეთ რომ აქ გავაკეთებთ ხო და უარი გითხეს აქ არ შეიძლებაო, ნაშალი კლდი არისო. იმდენი ხანი გავიდა რომ იმ ადგილზე ხა 5 დიდი კორპუსი. ანუ გეოლოგიური ფორმა შეიცვალა იმ ადგილზე. და საქაბაბეს რო ვერ უძლებდა, ეხა 5 კორპუსი. გაამაგრეს კორპუსებით გაამაგრეს. იმდენი ხანი მილიონი წელი. უნდა ჩავუშვა ეხა ლაშა ერთი ამბავი უნდა მოვუყერო. სადღაც გნახე და მე ვთხარი ხსნის დათო საქაბაბეს მეთქი და ლაშა მითხრა რომ მოიცაო ჯერო. იმდენი წელია მაგაზე ლაპარაკიო რომ გაიხსნება მერე დავიჯერე. ეს არა ქვია. მგელიო ხო იცი კაცი რო იძახ. სამაგიეროდ რეცეპტია უკვე დახვეწილი, გამზადებული. რეცეპტი დიდი ხნის არის, ხა ეს ისტორია ხო იცი. ჩემს მასთან მერაბის, ჩვენ თავად მექალობებს გქონდა საქაბაბი ახალციხეში და ამისთვის ძალიან ცნობილი ქაბაბი იყო ლეინაკანის ქაბაბი. ყოველ შემთხვევაში ჩემი ძმა არავის სხვას არ ვიცნობ, ვისაც უჩამია. ჩემი ძმა იძახის რომ ლეინაკანის ქაბაბი არის ქაბაბების სოფლიო ჩემპიონი. მაგარიტელია. და ლეინაკანში გააგზავნეს მექაბაბები, მათ მაისწავლეს და ჩამოიტანეს ეს რეცეპტი, რომელსაც პატარა მოდერნიზაცია მაინც დაჭირდა. იგი ეს არის საქონლის ხორცი, ხო? შერეული. ნარჩევი და მერე ხორის. მარტო საქონელია და სალა აქ მიცემენ. ხო, ხორის ზურგის ხორი. და ნიკო თვითონ არჩევს ხორცს. ხო, ნიკო ყოველდღე მეკის, იმიტომ რომ რამდენიმეჯერ ქონდა მცდელობა, რომ შემოეტანათ და ყოველთვის კარგად დაიწყო და აღფრთოვანებით რომ რა კარგი ხორცი მოიტანეს და მესამე დღეს სულ მერე სულ ყველა გაფარებს, გამიგე, პირველად, მეორე და მერე სულ ცდილობს რომ აი ეს ოკუპანტების საქონელი მოიტანოს. ოკუპანტების საქონელი. ხო. ხო, მესმის. არა და ეხ ქაბაბში ძალიან მნიშვნელოვანია მისი შემადგენლობა. ორიც კარგია. და საქონელიც კარგია, გემოთი ჯობია. და ადამიანიც კარგია. ხო, ადამიანი ხარი და არის. მაგრამ ხორს რაღაცა ქართულ ხორს ხანდახან ხო აქ ხოლმე აი სპეციფიური ეგ არ არის ქართული ხორი. არ არის? ეგ არის ზუსტად რუსული. ეხლა სადაც არ უნდა წახვიდე ქართული ხორი არავის. არა აქვს. სულ არის რუსული ჯიშები, ზოგი აქ გაზდელი, ზოგი შემოტანილი. დღეში 1.50 მანქანა შემოდის ცოცხალი. და რატო არ ზრდიან? ძალიან ძვირი ჯდება, გაზრდა და მე ვეღარ გეშვია. ჩვენი ღორი დაეხოს აი დავამტყუპებთ რაღაც ვერ უძებს. ის ვიდეო ხო გახსოვთ ეგ ღორები რესტორანში ხარ დადიოდ. ეგი რესტორანში ხარ დადისოდა. რატო გეტყვი? საქართველოს პატარა ქვეყანა, ბაზარიც პატარაა და მსხვილი მეურნეობების არ არის ხო. საშუალება არ არის რა. არ არის იმდენი ხორბლეული რომ აჭამო რაღაც საბაზარო. იქ ჩვენ სხვის მიწებზე რო უჭირავ, თვალის სავსეა მიწა და შეუძლია ძალიან დიდი მეურნეობები ჰქონდა, სადაც გაცილებით უფრო იაფი ჯდება და ამიტომ ჩვენი ვერ უწევს კონკურენციას. ხო, და თან ნუ იქ სტრაფი გასუქების მეთოდები უფრო დახვეწილია. როცა ეხა ინდუსტრია გაქვს, იქ ყველაფერი მუშაობს. გავინაწილოთ. მადლობა. აბა. ერთია ჩემი. ერთი შენი.
ეს ორი შენია. ორიანი ეს ორი ჩემია. გაუნაწილოს. არ მინდა. გინდა ნიკო ქაბაბი? არა. არის ადამიანი ვინც ამზადებს, არის ადამიანი ვინც მიირთმევს. ესე გაყო განგება. ესეა, ნახე, ლაშას მზადებაც უყვარს და ლაშა ამზადებს ხოლმე მე ვჭამ. აჰა, შვენიერ. აბა, არ გადაწიო იქით, თორე შეიძლება წვენი დააცხა. აქეთ მართლა. აბა, ეს საწაველსაც ხო აქ აი შეხედე აკეთებ. მაგ ჩაკაპმის აიღო, ჭიქა აიღებ, დალიე, ეს მუქბიჭი, აიღო. თორე დაქსვრის. გამიგე? ისევ-ისეთია, რამდენიმე თვის წინ რო ვჭამე. აბა რა შეჭმის მაგათ, არა? ძალიან კაია. ძალიან კაია. მარტივი ხორცის, გემრიელი ხორცის გემო იგრძნობა. გადატვირთული რო არ არის სურნელებით, მე ვფიქრობ, რომ დიდებულია. თან რა არის, იცი? არ გულზე დაგაწובה, არ გუძმარა, არაფერს შეჭამ და იქნები თავში. ეს კონცეფცია არის fresh ქაბაბის რა. ანუ ფაქტობრივად მწვადი უნდა ჭამო. აი ხორცის გემო უნდა. აი ძალიან შესუნელებული ვარ არის ეგ ხო. კაია. ძალიან შეშუნელებული ხორცის გემოს უკარგავს. ხო, არა, ძალიან გემრიელია. საწებელიც რა კაია. მაგრა უხო. ტრასის საწებელი რიგოთის ეგ არის? თუ ცოტა სხვანაირი. ოღონ ჩვენი მოდიფიკაცია. ეს საწებელი ზოგადად არის ალბათ ჩემთვის ყველაზე საყვარელი საწებელი რაც შეიძლება რომ ხორცს მიატანო. კაია. თან ერთი ცუდი ისაა ხოლმე რომ თავიდან პური და ეს მოაქვს სულ. ერთი ქაბაბი არ გე. ვინანე? ვერ ვეთქვი ერთი კიდე. რო შევუკვეთე, ვინანე? ბევრი დამიკარგავს აქამდე გასინჯული არ მქონდა. ხა გაითვალისწინე და აი ნაზღაურე. რომ გამოძახებო საჭმელს, ცოტა გემოეკარგება და ეგ გაითვალისწინეთ რა. პიცებსაც რო დაგვიწერეთ, გამოვიძახე და არ მომეწონაო. ვერ უძლებს ეს საჭმელი, ისეთ გემოზე არ არის თორე, განა ვერ უძლებს მაინც საჭმელი. ეხა ამ ქაბაბს ადგილზე გასწრე. 40 წუთი რო გზაში ამოგზაურებს კურიერი და რომ მოგიტანს ესეც წვნიანი ხო აღარ იქნება. აღარ იქნება. ესე იგი, წვნიანიც იყო. ხორცის გემო იგრძნობოდა, ისეთ სიმარტივე. თავდა ხოცი რას ვაწვებოდი. დიეტური ქაბაბია თქვა, აი ექიმი რო წვნიანს გამოგიწევს, ეს ქაბაბი უნდა ჭამო. ხო, აი, წადი ამოვარდა ღინელებორდე ქაბაბი. ასეთი გამოცნიანია. ამ ლავაშსაც რა უჭირს? ექიმი როგორ რა შევიგა? ქაბაბს ჭამ. წვნიანია. დათომ როგორც ახსენა თავიდანვე ანუ fresh ქაბაბი ჩემთვის ეხა ქაბაბი მძიმე კერძია რა მაინც საჭმელად იმიტომ რომ რაღაცა თავის სუნელებით იმითამით და გამოდიხარ კარგად დამძიმებული და საერთოდ არ დაუწივი ვარ კიდე რას არის? ორი ვჭამე რას აქვს მნიშვნელობა? პური. აი ნახე, არც ერთს არ დაგიტოვებიათ აი ერთი მისხალი. არ იყო ზედმეტი. ახალქალაქიდან ჩამოგვაქვს თბილისში ვერ ვნახე. ახალციხიდან სომხები აკეთებენ. ძალიან თხელია თუ ძალიან კარგი არის ხო და ისიც რო არ გამძიმებს და თან საქონლის ცხიმი არ აქვს ვაფშე. ანუ ხორცი რომ მოაქვს ნიკოს 20% გვაქვს გასავალი, იმიტომ რომ არაფერი ძალიან როგორი დანაკარგი აქ რა. 25. ხორცი მიიჯება 1 კილო 50 ლარი. გინდა დაიჯერე და გინდა. ხო და ნუ ეგეთქო ხარისხი ეთქო. საქონლის ხონი რო კონდეს ამას სულ ამოგიქონავს თერპი. ო, იგლისება. რო ხმება იგლისი. ხო კრილში არაფერი არ გრჩება. არ მართალია. იმდენად გამოცლილი აქვს ზარღვები და რაღაც. ხო მე არ მიყვარს კიდე. სუ იმას ვატყავებ ხოლმე და უზნეოდ ჭამ, ძალიან ბევრი ხახვი როა შეგეჭადება. ხახვი საერთოდ არ ხო და არ უნდა ეს ხახვი და თუ რამე რა. ბევრი ითხოვს ხალხს. მართლა. რაღაცა ცალკე დროებითი გამოსავალი ნახეთ, აი ამაში არის ძალიან ბევრი ხახვი თუ დააკვირდები რა და ამას ვინც ამატებს ანაწევს, იმ ხალხს თუ უყვარს იმას იღებს. ვისაც არ უყვარს ხალხი, იმისთვისაც არ არის ზედმეტი. მე მაგალითად ხო არა მოვჭამე, ჩავაწე, ხო და ეგ მომწონს რა. მეორე რასაც უხხოვენ, აი კოწახურს რო ეძახიან სიამოვნებაში არ არის. სუმახი არ არის თუ რა სუმახია ხო. ო არ მაგასაც მიყვარს თავის და გემოზე მეყავს. კი, არ მიყვარს და ხორცის გემოს უკარ. უკარგავს. ამას ერთი მოუხდება მაშარაფი მომწონს.
თუმცა მე სუმახი მიყვარს, მაგრამ ეგეც შეიძლება მე რაღაცა ვისაც სუმახი მოყრავდნენ, რაში რა გიყვა? ჩემს კარი. ქაბაბში? ხო, სუმახის გემო ეგრე არ მაღიზიანებს, როგორც ბევრი აი, ხალხი. მე ხა კლასიკური გემო ხორცის რაც იყო აქ. აი, სუმახი მივხვდი რომ არ მომწონს. სუმახოთ არ მიჭამია და ამაზე ზედმეტი იქნება. კი მართლა ის არის რა, რავი, ფრეშ დიეტური წვნიანი. იმაზე ვწვალობთ, რომ ხორცის გემო იყოს. ნებისმიერი ზედმეტი რაღაცა წაიყვანს აქედან და ამიტომ თავს ვუდგარ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა რომ გამოგყვებით. ხარეთ იმას მოვიდა. ხვალ წავალთ ალბათ უკვე ცხრის ქაბაბზე მარნეულში. მოკლედ ქაბაბების ტური გვაქვს დღეს და დავიწყეთ თქვენით და მივდივართ ცოტა ქვემო ქართლისკენ. კი ბატონო. აბა კეთილი მზაურობა. ზეჯებეში, მარნეულში ეს რესტორანი და ქაბაბის ტურში, ცხრის ქაბაბის გასინჭვის გარეშე არ გამოვიდა და ეს ამბავი, იმიტომ რომ ეთნიკურ უმცირესობებს დიდი გავლენა აქვს ქართულ გასტრონომიაზე და აქეთ აზერბაიჯანული ნოტები შემოდის გასტრონომიაში. სავარაუდოდ ქაბაბის ფესვები მოდის ძალიან ადრეული დროიდან, როცა ჯერ კიდევ შამფურზე ან ხმალზე წამოცმულ ხორცს, დაკეპილ ხორცს შეწვავდნენ ცეცხლზე და აზერბაიჯანის გასტრონომიაში ცალკე ისე ფესვა დგმულია, თურქეთში რეგიონების მიხედვით განსხვავდება და ნუ უფრო სპარსეთიდან წამოღებული ხო რა, ოსმალების და სპარსების შემოტანილი კერძია. გუშინ გქონდა გადაღებისგან შესვენება რა. ანუ თვითონ დავისვენეთ, სხვა საქმეებს მივხედეთ და რომ საღამო და თელი დღე ისე მოხდა რომ ვერ ვჭამეთ ვერსად და მაინც თურქულში კაფაფის საჭმელად წავედი. მე არ მიჭამი აქ. სხვათა შორის კარგი თურქული იყო. ანკარას თაილი. მე ძალიან მიყვარს თურქულში ჩორბა. ოღონდ ისეთი ვეგანური ჩორბა. ნახარშის არა. და ასევე ლობიო. აბა. დავიწყოთ. ეს არის ცხრის ქაბაბი, ცხრის ნეკნები, ბათქნის ნეკნები და ეს არის საქონლის რულეტი, შიგნით დუმა. ცხრის დუმით. დავიწყებ ქაბაბით. მივაყოლოთ ცეცხლზე მიპიწკინებული. ძალიან ძვიანი ჩანს. ძალიან ძაფრია ჩემთვის. ქაბაბი. ხო. აი წვნიანი აღარ. ესეთია. მაგრამ ცხრის გემო აქტიურად იგრძნობა. მოიცა, დავიწყე. ტრემალი მინდა. გამომშრალი არ არის. ძალიან ინტენსიურად არის ცხრის არომატი, მაგრამ სასიამოვნოდ მინდა ვთქვა. ძალიან კაია. ეს გრილზე შემწვარი გამბერი ძალიან კაია. ისეთი კიტრია და პომიდორი. მარნეულში ხარ ან არ დაგავიწყდეს პროდუქტი. უნდა ვთქვათ, რომ ამ ხალხმა იცის. მარტო მეტრი პომიდორის ჭამა შეგიძლია. როგორც დათო ლაბაძესთან, დათო ლაბაძის ძმის ქაბაბი არ არის შესუნელებული, გადასუნელებული, არც ეს მინდა გითხრათ. სადა ცხრის ხორცის გემო. მე გადავალ ეხლა მწყად იმეკნეს. აქ ხალით უნდა ჭამა. არა? ახოც. გემრიელია. რომელი უფრო მოგეწონა, ქაბაბი თუ ნეკნი? აჩა. ჯერ.
ამგვარად. აუ ძანდა. მართლა? ჩაი. ურბილესი ხორცი არის, წვნიანია. სიმძაფრე ნაკლებად არის ამაში, ვიდრე ქაბაბში. ხორცს ეთყობა, რომ ძალიან ჯანსაღი და ისეთი ხორცია რა. ხარისხიანი? ხარისხიანი, კი, ნამდვილად. ჩემთვის ყველაზე დიდი გამოწვევა აქ. აი ამის ჭამა იქნება, იმიტომ რომ დუმა არ მიყვარს და უბრალოდ ტესტავ თავს. მიდიოდი. ჭიტარა. ცხარია ძალიან ცოტა. აი. პოზნია. წამოიღო. ხო. აბა. ნახოთ. მე ამ ქაბაბთან საწებელი მომეწონებოდა რა. ალბათ ამათ კულტურაში არ აქვს საწებელი? ამინდრის ხო? ხო. არა, ტყემალი მოიტანეს, მაგრამ ალბათ ეს მწვადისთვის მოიტანეს და არა ქაბაბისთვის. ეგ ცოტა მშრალი ჩანს. ხო. წინასწარი განწყობა მაქვს სკეპტიკური, მაგრამ არა, ქაფერი ისეთი მწაფრი. ანუ მოგეწონა. მშრალია ოღონდ. აი ეგ არ მომეწონა ერთ-ერთი რომ მშრალია. არა, ყველა მეგონა რომ ამას დუმას ვერ შევჭამდიანავს. ყველაზე ნაკლებად ამას აღგება. ნუ ისედაც საქონის ხორცია, მაგრამ აი სიმძაფრე არ აქვს რა. აქედან დაგემშვიდობებით, დროებით აგრძელებთ ბოლნისში ჩვენ მოგზაურობას და რესტორანს რაც შეეხება, რა ვიცი, მშვენიერი ნორმალური ჭამაა რა. აი, ეს რა ჭამაა. იქ მერჩივნა. გემრიელია. ლაბაძესთან ერთად რო ვიყავით. ხო, მეც მერჩივნა. ну აი ესეთი ნორმალური საშუალო ჭამა. მაგარი ხუძი მაქვს. რა ხდება, სად ვართ? ჯერ ლუდი გახსენი და მოვყვევი რატო გამოვეწყვეთ ეს. ეგარი გისმენთ? ბავარიული ლუდის ფესტივალები იმართება. საქართველოს 4 ადგილას შტარნბერგერი მართავს. ახი აწერია შტარნბერგერი. 29 მაისს გურჯაანში, 31 მაისს გორში, 2 ივნისს ქუთაისში და 4 ივნისს ზუგდიდში გელოდებით. უამრავი ლუდი იქნება. ბევრი თამაში გაიმართება ბავარიული, რაც თავარია. თამაშებში გამარჯვებული გაემგზავრება ბავარიაში, პრიზი ეგ არის. თითოეულ რეგიონში გამართული ფესტივალიდან თითო თითო ადამიანი. გამარჯვებული აირჩევა და ის გამგზავრება ხო. ბავარიაში. იმედია მე გავიმარჯვებ. 4-ში ჩემ და ლაშას შორის დიდი ბეთლი გაიმართება. მე რა რა ჩემზე მეტ ლუდს სვამს, მე სამაგეროდ ბიცეპსები მაქვს დიდი იქნებ მოუგო. და ზუგდიდში ვიქნებით. მოკლედ, გადავიღებთ მთელ ეპიზოდს ზუგდიდში ფესტივალზე ვიქნებით მთელი დღის განმავლობაში და მოდით. გელოდებით მოკლედ. ზუგდიდში უფრო. არა, ყველგან. ყველგან გელოდებით, მაგრამ ზუგდიდში გაგვიხარდება თუ გნახავთ ჩვენ გამომწერებს. გუფილენდი იქნება და ნოდარიკო ხუციშვილი. ბავარიული გემრიელი კერძები იქნება წარმოდგენილი ფესტივალზე. დანარჩენი აღწერაში, თუ რამ შეკითხვები გექნებათ, აღწერაში მივთვით ბმულს და უფრო მეტი დეტალი იქნება იქ. გელოდებით შტარნბერგერის ფესტივალზე. დალი. ბოლნისის ცენტრში არის რესტორანი მარანი, რომელიც ცნობილია თავისი ქაბაბით. დიდი მენიუა, სხვა კერძებიც აქვთ, მაგრამ რადგან ქაბაბის ეპიზოდი გვაქვს, გავსინჯავ ქაბაბს. Tamo. აუშუნი უცბად მეც რა გემრიელი. აბა. დავიწყეთ. ქაბაბით? ქაბაბის ეპიზოდი გვაქვს და ქაბაბით. ო რა წვნიანი ნახე. მაგარი წვნიანი ჩანს. აუ ძალიან წვნიანია. აი ეს ქაბაბი ჩადის ხა. ხორცის კი მინდა. ხორცის ისეთი აქტიური გემოს გარდა სიცხარეც იგრძნობა, არა? ცოტა წიწაკის. აი ეს სუმახი, თუ რა ქვია?
მაგის გემოც. ძალიან გემრიელი ქაბაბია. საქონლის ქაბაბი მერჩემია მორჩა გადაწყდა. შერეულია? ძირითადი საქონელი წვიმი ყორი. ხო, გადაწყდა. ცხვარი არ არის მთლად ჩემი ქაბაბში. ბატკნის ხორცი მე ვარ და იწვის ისე რა არის. არა, ნეულში აი ვერ ვარ. ესეთი წვნიანი არ იყო არც ერთი რაც ვჭამე რა, ის ცხვრის ქაბაბი და ეს ძალიან ხოვრაკაი. ძალიან კაია. ირაკლის რო ველაპარაკი, ირაკლი არის ჯაფარიძე, მასპინძელი ჩვენი, რომელიც დღეს სამწუხაროდ ვერ არის ჩვენთან ერთად. ცხვრის ქაბაბიც მაგან მირჩია იქ. და ჩვენთანაცო არა უშავსო ქაბაბსო რა. ამას თუ არა უშავს. მოკრძალებული ადამიანია. ჯაფარიძეებთან ვარ სტუმრად და ჩვენ როცა პოლნის ღვინის ფესტივალი გადავიღეთ ჩაშან, იქ გავსინჯეთ ჯაფარიძის მეღვინეობის ღვინო. და აქვე იხარშება ლუდი. ლუქსემბურგი ქვია ლუდის ბრენდს. და ისეთია რა, კრაფტ ლუდი ეს არის, მარტო აქაურობას ამარაგებს. ადგილობრივ პოლნისელ ხალხს ყოფნის მარტო. მაგრამ საკმაოდ ბევრს მოიხმარენ. მე გავსინჯე ძალიან დაბალანსებული გემოა, გაზიც ძალიან ისეთია ზომიერი, რომ აი არ გახჩობს და რაღაც და ყველაზე მეტად ლუჩი, რასაც ვაფასებ, არის ბოლოს უკვე აი რომ გადაყლაპა მერე რა გემოს გიტოვებს და ეს ძალიან კარგ არომატს ტოვებს და გემოს. ცოტა იმის ხო, პურის, საფუ არის? აი ძალიან საფუ არის უფრო. როსვა ვაღონ თითქოს ძალიან რაღაცა კრაფტებს ხო ძალიან დამახასიათებელი გემოვთ ეს მეგონი პილზნერი არის. ეს პილზნერია ეთყობა რა ფერზე. ხო. და გემოზეც ცოტა უფრო მეტი სიმძაფე. და აი ბოლოში აი დაბოლოება ძალიან მოწონს რა. მე გადავალე ამ ქაბაბი ოერს მე კიდე უნდა დაუბრუნდე მაგ ქაბაბს. ჩვენ მწვადი გასინჯა და მე ხაჭაპური. აი მეგრული ხაჭაპურია. აქეთა მხარე ცნობილია ყველით, იმიტომ რომ განსაკუთრებულ რძეს იწველებიან ძროხები, კარგი ბალახის და საძოვრების გამო. მწვადი ძალიან გემრიელია, ოღონდ რაღაც კარგი ადგილი აქვს ხორცის მიგნებულებით. მწვადს ბოლო დროს გემოხო საერთოდ აღარ აქვს და. ხაჭაპური ძალიან კაია. მოკნაწუნებულია ყველი ზევიდან. თხელია. თქნა, ჩემ საყვარელი კერძია, ისე ჟღერს. აი, საყვარელი კერძი უნდა იყოს რა, ჩაქაფული არა მეგეთ და ხაჭაპური. ყველაზე ხშირად შემიძლია ვჭამო ხაჭაპური და არ მომბეზრდეს. სხვა ყველაფერი მბეზრა. ჩემი მხრიდან რო იცოდეთ, მე არ ვარ დიდად მოყვარული ხაჭაპურის, შეიძლება მარტო მე თუ უკვეთავ რაღაც უფრის ნაწილს ხაჭაპური არც გამახსენდეს საერთოდ, ამიტომ რაჭველებს და გვახასიათებს. ლობიანს არ დავივიწყებ არასდროს. შეიძლება სუბრაზე მართლა არ შეუკვეთო, იმიტომ რომ ქართველებს გვიჭერს აი შესაბამისი კერძების შეკვეთა, აი ყველაფრის დაყრა ვიცი. არა, მწვადიც გასინჯე უეჭველი. უნდა მოხვიდეთ უეჭველი თუ აქეთ მოხვდებით, იმიტომ რომ ცხვრის ქაბაბს არ ვიცი აქვს თუ არა მენიუში, მაგრამ ამ ქაბაბს უეჭველი გემო უნდა გაუსინჯოთ. ესეთი წვნიანი ქაბაბი შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ 1-2 თუ მექნება ცხოვრებაში ნაჭამი. სად არ მახსოვს. ძალიან შესრულებული ეს ქაბაბიც არ არის რა, ანუ ხორცის გემო არის დომინანტი აქაც. როგორც ჩვენ დათო ლაბაძესთან იყო. მოკლედ, მეგობრებო, ქაბაბის ტური დაიწყეთ ლაბაძის ძმის ქაბაბში. გამოაგრძელეთ მერე ცხვრის ქაბაბი. ან მარნეულში შეგიძლიათ გასინჯოთ, ან მე უფრო რეკომენდაციას იმას გავუწევდი რა, სად ვიყავით გარდაბანში, ხო? გამისტა. ხო, იქ და მე აქ დააგვირგვინეთ. მერე წახვალთ მუზეუმს და ათვალიერებთ. ამოისუნთქებთ. პოლნისის სიონის ნახვაც შეიძლება. და დააგვირგვინებთ დღეს ქართულ გერმანულ სახლში, სადაც დაფებთან და ძალიან გემრიელ სნეკებთან ერთად, სხვათა შორის საცხობი ადგილობრივი გოგონას მიერ არის მომარაგებული და ძალიან გემრიელი ისეთი პურფუთუშეული აქვს და დმანისიდან ყველი
დააგემოვნებთ ბოლნის ურღვინოებს, სადაც ასევე ჯაფარიძის მეღვინეობად შეგიძლიათ გასინჯოთ. ბოლნისში ჩემი საყვარელი ადგილია ეს და ბოლნისის ეპიზოდს ისე ვერ დავასრულებდით ქართულ-გერმანული სახლის გარეშე. მაგრამ მიზეზიც გვაქვს აქ შემოულის. ბოლნისის დაცული ადგილ-წარმოშობის დასახელების ღვინის ფესტივალი უნდა დაგიანონსოთ. 31 მაისს იქნება, შარშანაც ვიყავით. და უფრო მასშტაბური იქნება, 60 მეღვინე იქნება წარმოდგენილი. ლაშამ რაც ჩამოასხა, არის მუხი გულის ბოლნისის წითელი, ხო, საფერავია. შარშანდელი ოქროს მფლობელია. ფესტივალზე ხო ოქროა? გამარჯვებული. ფესტივალიდან 10 გამარჯვებული მიემგზავრება ხოლმე მერანოს ფესტივალზე იტალიაში. და იქაც ოქროა. აბა, ბოლნისა და ბოლნის ურღვინოებს გაუმარჯოს. წამოვიდა ალუბალი ლაშა ცხვირში? რათხელი და სასიამოვნო. ჟავიანობაც, ცოტა ტანინიც. მთელი საქართველოდან იქნებიან მეღვინეები, მსხვილი და საოჯახო მარნები, რა თქმა უნდა, ბოლნისური ღვინოები იქნება მასშტაბურად წარმოდგენილი. სახლში 28 მეღვინე ერთიანდება და საერთოდაც თუ ბოლნისური ღვინის დეგუსტაცია რა გაინტერესებთ, ქართულ-გერმანული სახლი მას პინძლობს, სტუმრებს. ვალკერის სახლია, რომელიც ვალკერი იყო. ხო. მე ვენახე მეღვინეთა გაერთიანება უნიონი დაარსა. ხელს უწყობდა ბოლნისური ღვინოების განვითარებას და წინსვლას. ჩვენ წინა ეპიზოდში, როცა ბოლნისი გადავიღეთ, იქ უფრო ცხოველ ვლაპარაკობთ ემანუელ ვალკერზე, შეგიძლიათ იხილოთ ეს ეპიზოდი. 31-შიც ბოლნის ეწვიოთ აუცილებლად ფესტივალს. 31-ში 3 საათიდან გელოდებით. ულამაზესი გარემოა ხოლმე წისქვილის ქუჩაზე, ჩამწკრივებული მეღვინეები ლამაზ ხედზე, იქნება ბავშვებისთვისაც თამაშები, ფუდკორტები და საღამოს დაასრულებს მგზავრების კონცერტი. ასევე გამოვლინდება გამარჯვებული ღვინოები, რომლებიც ასევე მერანოზე გაემგზავრებიან, ხო? კი, ბრინჯაო, ვერცხლი, ოქროს მფლობელი ღვინოები, რომელიც შეგიძლიათ ადგილზე გასინჯოთ კიდეც და შეიძინოთ. ეს რაღაც განსაკუთრებული შესაძლებლობაა ხოლმე რა და მაგიტოც მიყვარს ფესტივალები. და ჩვენც ვნახავთ 31-ში. შაშან გახსოვს რამდენმა ადამიანმა გვიცნო, ჯერ მაშინ ძალიან ცოტა გამომწერი ყავდა. ხო. ახლა მარიამმა ეს დაფებით ყველა ხო არ მოგვიმზადა ლაშა. ეს იცი რა ყველია? ეს დმანური ყველი არის? დმანისის. რომელიც ვერ გაზავანეთ, ვერ ასოდეს. კიდე ერთი მაგიტო მიხარია ფესტივალი, რომ აკველს ვიყიდიშა. დასრულდა ჩვენი ბოლნისური მოგზაურობა დღეს. 31-ში გადაღებული ეპიზოდს იხილავთ. აღარ მისხე. აიმე, აღარ მისხია. გენიალური ღვინო. შო. მოვჩით? კი. რო არ მოვჩეთ? აუ, ძალიან კაია. ძალიან. არა, კაია არ უნდა თქო. გამიწოე ხო პროფესორი. აი, დაბალანსებული ღვინო ხა ეს არ არის? ყველანაირად.